მარტობის 69700 კვადრატული კილომეტრი. სახმელეთო მონაკვეთის საერთო სიგრძე 1839 კილომეტრი. სანაპირო ზოლი 310 კილომეტრი. ეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარია. ტერორიზმი, ნარკოტიკებითა და იარაღით უკანონო ვაჭრობა, კონტრაბანდა, ტრაფიკინგი, ეს ის საფრთხეებია, რომელიც მსოფლიოს ყველა ქვეყანას ერთნაირად აწუხებს. ასეთ სიტუაციაში განსაკუთრებული ფუნქცია სასაზღვრო უწყებას და უშუალოდ მესაზღვრეს აკისრია. ეს სანაპირო დაცვის ფლაგმანი ბორტი P-24 სოხუმია. ეს კი მისი მეთაური, კაპიტანი გიორგი კიკვაძე. საზღვაო მიმართულება და საზღვაო მიმართულებას თავის ფიზიკური მონაცემებით სჭირდება ამტანობა და ასე შემდეგ. არის გარკვეული ფაქტორები, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს, კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, მსურველი გარდა იმისა, რომ შემოსამშობლო ძალიან უყვარდეს, რომ გახდეს სანაპირო დაცვის წევრი. საქართველოს ტერიტორიული წყლები 12 საზღვაო მილია. ამდენივეა საზღვრის მიმდებარე ტერიტორია. 200 მილი კი თავისუფალი ეკონომიკური ზონაა. ტერიტორიული წყლების კონტროლი სანაპირო დაცვის უშუალო ვალდებულებაა. სწორედ მათ ფუნქციებში შედის ზღვაზე სამართლებრივი რეჟიმის კონტროლი. რუსეთ ამ ისტორიის 98 წლიდან განსაკუთრებით ინტენსიურად დაიწყო ამერიკის მხარდაჭერა სანაპირო დაცვის ჩამოყალიბების მიმართულებით. ეს გამოიხატებოდა ისეთ სფეროებში, როგორც პირადი შემადგენლობის მომზადება, მათი კვალიფიკის ამაღლება, რაც უდავოდ პრიორიტეტია, მატერიალურ-ტექნიკური აღჭურვა, რაც გულისხმობდა ფლოტის შექმნას და ასევე ზღვაზე დაკვირვების თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას. ზღვას თავისი წესები აქვს. გამონაკლისი არც ჩვენი გადამღები ჯგუფი აღმოჩნდა. ზღვის წყლის დალევა, მათენაზე კი ნათლობა, ის აუცილებელი პირობა არის, გარეშეც გემიდან არავის უშვებენ. მესაზღვრე მეზღვაურებს ხშირად უწევთ საქართველოს ტერიტორიული წყლების იმ მონაკვეთზე მორიგეობა, რომელიც დღეს ოკუპირებულია. რა თქმა უნდა, ემოციური ყველა ქართველისთვის არის, განსაკუთრებით ჩვენი ხომალდისთვის, იმიტომ რომ სახელ სოხუმს ატარებს. რთულია, მაგრამ უფრო მეტ პასუხისგებლობას გრძნობთ, რომ შევასრულოთ ჩვენი ამოცანები უკეთესად. სანაპირო დაცვის ფუნქციებში ზღვაში ყველა სახის, მათ შორის სამშობლო ოპერაციების წარმოება შედის. ისინი საქართველოს ტერიტორიულ წყლებს 24 საათის განმავლობაში აკონტროლებენ. ამიტომ ადამიანურ რესურსთან ერთად უდიდესი მნიშვნელობა აქვს ცურავ საშუალებებს. არის პერსპექტივები უნიფიცირების, ანუ ახალი გემების ჩანაცვლების. ამ საკითხთან დაკავშირებითაც ინტენსიური მოლაპარაკებები მიდის ამერიკის მხარესთან და ჩართულია აქტიურად, რა თქმა უნდა, უდიდეს მხარდაჭერა გვაქვს ჩვენი გენერლის და ჩვენი ხელმძღვანელობის მხრიდან ამ საკითხში. თურქეთის რესპუბლიკასთან 275, სომხეთთან 224, აზერბაიჯანთან 456, რუსეთის ფედერაციასთან კი 894 კილომეტრი. ზღვიდან ხმელეთზე გადავინაცვლეთ. როგორ პირობებში ცხოვრობენ ჩვენი მესაზღვრეები? რა ხან პირობებზე ჩამოვარდა საუბარი, შეგვიძლია განახოთ რა პირობებში ცხოვრობდით 2013 წლამდე. ახალი ხელმძღვანელობის კოხები როდგას იქ ცხოვრობდით? კი ბატონო, კი ბატონო. სექტორი იარაღით. ერთ-ერთ სასაზღვრო პუნქტზე მისვლისას პირველი რიტის დაინტერესდით განგაშის შემთხვევაში მესაზღვრეების მსატყოფნის დროა. 5 წუთი და 6 წამი. ეს არის გამოცდის შედეგი. ისე რამდენია ნორმა? ზაფხულის პერიოდში 5 წუთი, ზამთრის 8. ეხლაც ნორმალურია. წუთიანი ნორმა მოხდებს. ნორმა მოხდებს. ანუ ის ნიშნავს, რომ რეაგირება საკმაოდ სწრაფად ხდება. დროში ვეტებით. დროში ვეტებით. კი ბატონო.
ფეხით, ავტომობილით, კვადროციკლით და თუ ცხენით. თაგორიანი რელიეფი, ხშირად რთული მეტეოროლოგიური პირობები და 24 საათიანი რეჟიმი. ეს არის ის, რასთანაც მესაზღვრეებს შეხება ყოველდღიურად უწევთ. მესაზღვრე არის ადამიანი ის, რომელიც დღისა და ღამის განმავლობაში იცავს სახელმწიფო საზღვარს, უხდება თქვენ თვითონაც ხედავთ რა პირობებში მოძრაობა. ამას ერთვის ცუდი ამინდი. მოდის და დასვენების შემდეგ ისევ აგრძელებს სამსახურს. თუ სახმელეთო საზღვარს მესაზღვრე 1829 კილომეტრის მანძილზე აკონტროლებს, ხოლო სანაპირო დაცვა და მესაზღვრე მეზღვაურები სანაპირო ზოლის 300 კილომეტრს თავისი ტერიტორიული წყლებით მათ მთელი ქვეყნის ტერიტორიის კონტროლი უწევთ. ისინი დაფრინავენ ყველგან, ზღვაზე თუ მთაში. შესაძლებლობის ფარგლებში დაფრინავენ ნებისმიერ მეტეოროლოგიურ პირობებში და მონაწილეობენ ყველა სახის ოპერაციაში, რაც ქვეყანას დასჭირდება. რთული საქმეა ჩვენი, ვიდრე სამოქალაქო ფრინავობა. რა თქმა უნდა. ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ, ხალხის დახმარება გინდა, საზღვრების მოფრენა, სამაშველო ფრენები და ასე შემდეგ. ეს მესაზღვრე ფრინავები არიან. მესაზღვრეები, ისინი მორიგეობენ 24 საათის განმავლობაში. ზღვაში, ხმელეთზე და ცაში. ისინი ჩვენი ქვეყნის საზღვრებს იცავენ.